ფრონტისメモхилова 24 ივლისისთვის შეამჩნევით რომ ერთი დღე გამოვტოვე, იმიტომ რომ აი ეს მართლა ურენაბიჯი, ქიტორი ნაბიჯი აკეთებს ვიდეოები არ მინდოდა და ის რომ რუსეთ-მოსკოვის დრონები დაარტყეს ვითომ რა ვიცი, ორი ძალი პატარა და რაღაცა. ჩემი აზრით, ნიუსი არ არის და დავიღალი ამაზე ლაპარაკი, რომ მე კონკრეტულად არ მომწონს, ანუ ის რომ ბაიდენი მა атаკამსებს ზე უარი უთხრა, აი ხლა გარკვევით უარი უთხრა უკრაინას მაგის დამსახურება, იმიტომ რომ danel na lagirku va igambave mi adre tsamasqvebodi ro dit kveqnebs shoris arseobs molaparakeva sheizleba zalien ghia da nateli ro patara kveqnepshi shevardna mosula omi mosula da gamozaduna mosula ukan gamosula dakhiva da tsasula magram da mosula rom meore da mesame mkhare daekhmaron im patara kveqanas magram ar mosula im didi kveqnis sakutar teritoriazze tavdaskhma და ესეთი განაწილებაა გქოთ რომ ავღანეთ შეუძლია დაეხმაროს რუსეთს, ოღონდ ისეთი არაფრით რომ იმან ამერიკაში rame უქნას. და წიფა რუსეთი ამომს მასევე აფორმებს, ვითომ ანექსია იგივეა, რასაც ამერიკა აკეთებდა როცა ნავთობისთვის იბრწოდა. და ვითომ დემოკრატია გახonda, მაგრამ მოლაპარაკება ეგეთი არა, რომ იმის ტერიტორიაზე თა ნიუ-იორკის ტაუერების შეტევა არ მოსულა და და נარჩენი ყველაფრის მოცემა მიცემა მოსულა 탈იბანისტვისთვის რომ ამერიკელები გააჩერონ და გაააგდონ და ასევე ეთხოვს რუსეთი უკან რომ ნუ აძლევთ ისეთ იარაღს რომელთა წ მე შემიტევს ძირითაд მიწაზე მაგრამ სინამდვილეში ამომსდა იმომებს შორის შინაარსობრივი სწობა არის იმიტომ რომ რუსეთი ტერიტორიული იმპერიაა და იმიტომ რომ ტერიტორიების ანექსიას ცდილობს პირდაპირს და არა ფაფეთ სტეიტების შექმნას რაც მანამდე იყო რაც მანამდე თვითონაც აკეთებდა და ამერიკაც აკეთებდა ხოდა ამიტომ ჩემი აზრით შინაარსობრივად განსხვავდება და მეურის აზრით მაგრამ აიწობა მაინც იმ თამაშის წესებში ზიან რო არა არ შეიძლება მოსკოვზე შეტევა და უკრაინა იმის მაგივრად რო აჩვენებდეს რო არ აპირებს მოსკოვის კენხლის მოკნევას და რო აქეთ იმუშავებს მარტო და რო ეს წესები თამაშის წესები ესმის უკრაინა პირიქით აი ეს რაღაც პატარა ნერვების მოფხანის ჟანრში ურტყამს მოსკოვს უკვე მეორედ, რაც კიდევ უფრო არწმუნებს დასავლეთს, რომ ატაკამს ირochonda, სატაკამს და არტყამს. Ну, შეიძლება არდა ერთხა, მაგრამ ძალიან ძუდი სააკამათო ოპოზიცია უკრაინისტვის, ამიტომ ესე. ხოდა მოკლედ მიმოხილვაში მაგების ხსენებას რავი არაფერს არ წulis ეგ კონკრეტულად ბრძოლის ველს ჩემი აზრით და არც რუსეთი იღვიძებს ამითი და არაფერი არ ხდება. ბევრად უფრო მნიშვნელოვანი იყო ონიქსების სატყობის აფეთქება ყირიმში, მაგალითად რავი 800 ონიქსი ააფეთქეთ ონიქსი არის რაკეტა რომელსაც ოდესას ურტყამდნენ ხო და აა კიდევ სანამ ამ მიმოხილვას გავაგრძელებ, რომელიც დღეს მაგალითად არც ისეთი ცივი სიახლეებია ა ბეული ლაპარაკი მომიწია გუშინ ჩოულებრივ ადამიანებთან როგორ შე ანუ ფეგბურტის ანალოგია რო გავაკეთე რა გავაგგრძელეთ მაგაზე ლაპარაკი და ესეთ რაღაცამ და მივიდე რომ ეს უნდა ვთქვა რომ ესე იგი ეს მიმოხილვა აი ისაო რა ლაპარაკობთ იმაზე რა ხდება ფრონტზე აი როგორ შეიძლება ყველა ადამიანმა თავისით გაიანალიზ თვითონ გაიგოს რა ხდება ხოდა აი ესე უნდა გაიგოთ რა რომ ეს თამაში გახსენებთ არის ფეგბურთი სადაც რუსეთი მივიდა სხვის მოედანზე და სადაც ესეთი ერთადერთი განსხვავება მნიშვნელოვანი ფეხბურთისგან არის ის რომ 0:0-ი კი არის წება 10000-ით 0:0-ი წება თამაში 10000-იო უკრაინა გოლებს 0-ს იო რუსეთი მაგრამ ყოველი შეგდებული გოლი შენ გართმებს ქულას და იმას აძლევს ქულას რა და თამაში არის აი მეორე როგორ გადაჭდება ვინ მოი ანუ თამაში არის არ თავდება როცა სანამ არ იტყვი ან ორივე გუნდიან ერთი რომელსაც ნაკლები ქულა აქვს და მეორეს აჭყოს მოკეთე ორივე გუნდ მომათქვას რომ კაი მოვრჩით მანამდე არ არ თავდება თამაში. უმობლობרית არის ყველაფერი შეცვლები, ჯარიმები, ყველაფერი რაღა ტაიმები, პაუზები, ყველაფერი ხდება, просто არ თავდება. და მოგების კრიტერიუმები ესე პირდაპირ გოლებით არ დაი, ანუ რა თქმა უნდა 10000-ით 0 იგებს თამაშს. გინე იქით, გინახ. მაინც უნდა დაგეთანხმოს ის რომ თამაში მორჩაო, მაგრამ ნუ დიწილად იგი მორჩენილია თამაში. და ყველა სხვა გოლების ქულებზე უნდა გაირჩეს მოგება ეხლა ეს თუ არა. ხოდა უკვე პოლიტიკა შуна გადმოხვიდა რა აი საქართველოს თუ რუსეთი მთელი თავისი арმია და ეს ხა 300000 ქუეითი. მაშინ 8000 2000 მომენტ მოგება საქართველოს შემთხვევაში 8000 თუ მაგრამ თუ საექსპედიციო კორპუსით და ეს ხა მარტო 50000. მაშინ სავარაუდოდ საქართველოს არუნადას ჯერდეს 8000 2000 და ეგ წაგებაა მაგრამ თუ არ დაშჯერდა და გაგრძელდა და მეერე მთელი ჯარი ჩაერთო, ისევ მოგებაა. და ეგრე, ანუ მე ეგრეთქულად სა, კარჩეს მშვენიერი სააკამათო თემაა. რას ნიშნავს უკრაინისტვის ეხლა ამ თამაშის მოგება? რა რა რიცხვიზე გაჩერება? იქნებოდა მოგება, რაც ნიშნავს რუსეთისთვის წაგებას. ანუ შეემოდა შეიძლება ფერს არ წააგებს, ხო უნდა გავიდეს, როგორც ყოლა დიდმა ქვეყანამ, ყოლა ბულო ბულო წარმებულო მეში ბულოს გავიდა. Просто უნდა გავიდეს, მაგრამ ეს გასვლა რუსეთისთვის ნულზე წასვლა, აქედან წაგება თუ არაფერი, თუ просто გავიყარეთ ეგეც გასარჩევი პოლიტიკური საკითხი. ხო და რაც ხდება ეხლა კონტრშეტევაში ეკრანში მილია გავმოძრავო საცხალი ვარ. რა ხდება კონტრშეტევაში არის რომ აი ესეთი სიტუაციაა რომ ჩვენ ხო თამაშებს უყურებთ, ანუ ეს თამაში მიდის თელით ღედა ჩვენ გვაქვს სამწუთიანი ჩარტუები რა თამაშიდან მეტი ვერაფერს ვერ ხედავთ. ანუ გვაქვს რაღაცა კადრების ნარესკა, ყოველ დღე რაღაც მაკრატელა პასი, აუტის შემოგდება, მეკარე გადახტა მოიგერია, რაღაც ესეთი კადრები გუჩდება, რომელიც არ ვიცით რამდენჯერ მოხდა თამაში. ანუ ჩვენ გვერტი გვაქვს და შეიძლება შვიდი მოხდა, შეიძლება გუშინწინდელი კადრია, როგორ გადახტა მეკარადა დაიჭירה. და გუაგს აი ეს მიმოხილვები რაღაცა ინფორმაციები ვიღაცამ დარეკა თამფე გურტის თამაშიდან რა ხდებაო მოგვიყვა ცოტა აი ეს ხო და ესე იგი რაც ახლა ვიცით არის ესეთი სიტუაცია რომ რა ბოლო კვირა ნახევარია აა რამდენჯერაც რუსეთის თამაშზე თამაშის შესა და გოლებს შედავთ ანგარიშს შედავთ რა მე მეტი არაფერი ხო ანგარიშს შედავთ ისიც მოთხრობილს ლაივში ვერ ხო და ბოლო კვირა ნახევარია ესეთ რამეს გვიყვებიან მოედნიდან რომ რუსები როცა ჩართვა არის აუდიო ჩართვა აი ესე ანუ მიეწო და გადააწო და პასი ნახევარცოს ნახევარცო მეორე ნახევარცოს გადაიტანა მეოდნის მეორე ნახევარც ანუ ბურთი მეરે დააბრუნა უკან და უგორეს მეკარეს გამეკარემ დაარტ გადასცა ისევ მწველს მერე ჩაკრა ისა მერე ინთება და ისევ え、გადააწოდა ნახევარმცულს ნახევარმცულმა თავდასხმელს თავდასხმელმა დააბრუნა უკან ბურთი. მეორე გადააწოდა ნახევარმცულს იმან მცულს. ხოდა anu რას ვამობ რო თქვაт ორი თვის წინ ეგეც არ იყო. რო ვკითხულობდით რო რასაკეთებს რუსეთი? არაფერს არაკეთებდა რუსეთი. anu გვეუბნებოდნენ რო არ ვიცი რუსეთს ბურთი თიქმის არ ქონია. გარგი და ვიკიდებდით რა. 3 თვის წინ პირიქით რუსეთს გქონდა მურთი, ხო? ანუ შეტევაზე იყო, მაგრამ 2 თვის წინ აი ეს, 2 თვის წინ იყო ამბავი, რომ საერთოდ მურთი არ გქონდათ. ეხლა ჩართვები გვაქვს ესეთი, რომ გადასწაპი აქეთ, გადასწაპი იქით, გადასწაპი აქეთ, გოლები არ გაუტან, არ იცუ ანუ გოლები არ ანგარიში არ იცლება რუსეთის მხარეს. და როબે კითხებით რომ ვა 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 აი გადააწოდა თამდასხმს აა მე შეტევა იყო არა არა შეტევა არა შეტევა კარებთან არ ყოფილა არაფერი აი ესე გადააწოდა გადმოაწოდა აი და უკრაინლების ხარეს რა ხდებოდა უკრაინლების ხარეს სულ ერთი და იგივე ინფორმაციები გვაქვს რა რო თამაში არის კარტ შევიდა საჯარიმოში დაკარგა ბურთი შევიდა ჩაჯდებოდა საჯარიმოში ახთა აცილა თავი შევიდა საჯარიმოში მოატყoa ერთი გადასაწასიმე გაუგورا აი უკრაინიდან სულ ესეთი ინფორმა ანუ ყველა რო ვეკითხე რა რო ვეკავთ რო აბა რა ხდება მოედანზე სულ ამას გუყობიან როცა უკრაინის შემთხვევაში გუყობიან რა რო აი საჯარიმოსთან ახლოს მოტრიალდა და დაკარგა ბურთი აი საჯარიმოში შევიდა და არტყმა მეკარემ მოიგერი აი ესეთი ინფორმაციებია სულ რუსების მხრიდან პირიქით სულ ესეთი ინფორმაციაა რო აი ჩვენ კარებთან არიან გააგო რა ბურთი გადასცა ო მეკარემ ჩაჭრა ყოჩაღ მეორე რაღაც შემდეგი ინფო რუსებისგან გამოსული ინფორმაცია იმაზე უკრაინა რას უშვება არის რომ რაღაც აი ჩაჭრწდება جارიმაში კუთხურია რააცა და გადავიდა კუთხური. მე რა კუთხურიდან ჩამოწდებ ახთა თავი მა განმე გადავრჩით. ანუ აი სულ ასეთი ინფორმაციებია უკრაინიდან. ეხა ამას როგორ ვამოფ, ხო? ანუ გავიმეორებ, რომ გოლი არის რატო 10000-ით 0, იმიტომ რომ დაახლოებით 10000 ქალაკია. გოლი არის სასახლებულ პუნქტი, მეტია ალბათ, ნუ დაიკიეთ, რამდენიც არის ზუსტად იმდენი გოლი უნდა იყოს სინამდვილეში რა, მაგრამ ნუ დაუშვათ 10. ხო და ტიტეული დასახლებული პუნქტი არის გოლი. ამ გოლს რო გაიტან იმას გამოერტმევა. ხო და ყველა უკრაინის შეტევა არის საჯარიმო მოედანიში. ეს არის საჯარიმო, ეს არის საჯარიმო მოედანი. ნუ, ეს არის საჯარიმო მოედანი, ეს არის გოლი. ხო და ყველა უკრაინის შეტევა, სადაც რამე მიიმდინარეობს, ყველა არის ამაჩორის დაჩები აიიღეს იქით ხერსონში შეფოთაშებს. ჯაეთვალად, ეხე გუშინ იყო. ანუ ახაც გოლი საჯარიმო მოედანი. რო გაანალი, ანუ როგორ გავაანალიზოთ რა, ано ეს არის რაღაც მოწინააღმდეგის მოედანზე გადასვლა ეს არის საჯარიმო ეს არის გოლი ეს უკრაინის საქართველოს შემთხვევაში ცოტა სხვანაირად არის საქართველოში გოლები არის უფრო ხეობები და სიმაღლეები აქ ეგრე ვერ გან ანუ უკრაინაში ყოველ დასახრული პუნქტი არის ციხე სიმაღრე და იმათი აღება მაგას ნიშნავს ხოდა ისევ გოლი გოლი საჯარიმო მოედანი მოედანზე გადასვლა, იმათ მოედანზე ამოწინა და ის მოედანზე გადავიდა რა. ხოდა ყოლა უკრაინული ეხა აქისევსტარომაიერსკში, ისევ შე ანუ ისევ გოლი, შე მეორე გოლი საჯარიმო მოედანზე გადასვლა. მარტივად რო გაიაზროთ რა, რა ხდება, ანუ ყოლა ეს სიტუაცია ყოველ დღე მე თქვენ გიყვებით იმაზე რომ შევიდა საჯარიმოში დაარტყა მოიგერიეს. შევიდა საერთოდ მოუვარა, აი ხა ეს ეს არის დღევანდელი მატება. ხოდა ესეც არის შევიდა საჯარიმო მოედანში. ანუ ჩაწოდება თავით საჯარიმო მოედანში კუთხურიდან. აი ეს არის ეს სიტუაცია რა. ფეგბურჩი ამას ესერქმებოდა. აი გოლი. ფეგბურჩი ამას ესერქმებოდა. ჩაწოდება საჯარიმო მოედანში. აა ისევ საჯარიმო მოედანში ისევ აი ახაც ცოტა მოეჭრა, მაგრამ ორი დღე არის ეს ეს მოხდა, ანუ დღევანდელი არა. აა ხოდა იგი არ té ba კლიშე უკასთან. აქეთ ისეთი არაფერი არ ხდება საერთოდ. აი აქ იყო მაგალითად აი, ესეც იყო უკრაინელებს როეკავათ ესნა, წილი ვესელესი იყო საჟარ მომოიდანში შესვლა, მოიგერია მეკარე. აქ იყო კიდე დაიცა სანდ იყო. აა, სтранნიя პორნი პუნქტი იყო. აქ ეს ეს კონტატებული ერთი კويرის წინ საჯარო მომედანში შესვლა მე განაცხរស მოწინავდები მაგრამ თვითონ აღდგანან უკრაინელები რაღაც აღდგანან და სადაო გახდა მოიგერია ისევ დაცვამ და უშოთ ხომ ეკარი მარა ხოდა კლიშე უკასთან არის დიდი სერიოზული წინსვლები ანუ ჯერ ეს ერთი კურჯო უკასთან თქვათ ანუ ნაცრისფერი ზონა საფრძოლოს აქედან დატოვის ეს პოზიციები რუსებმა მოკლედ უკანალიან გადასულები ესეც არის შევიდა საჯარო მოედანზე. უკრაინა შევიდა საჯარო მოედანზე. ეს გოლია. ეს ამ შემთხვევაში ვინაიდან ახ არხია, იმათ მოედანზე გადასვლას ნიშნავდა. იგივე ეს არის შევიდა საჯარო მოედანზე. აი ეს არის იმათ მოედანზე გადასვლა. ხოდა, უფრო საინტერესო რაღაცები ხდება ანდრიი ვკასთან. თქვენ ახა თუ გეხსომებათ, გუშინ ჯერ კიდევ ამბავი იყო ესე. да я се алгоритм и се и по амбави да ам гამის амбави あり რომ кушиндели дღის უпростоრად ეს сақრდენი აპორნიკი აიღეს და андრიევკას მიუახლოდნენ გახსოვთ მე წავიკითხე ლекცია სამი დღის წინ როგორ უნდა შეუტიო კлишეევკას რო კлишეევკას უნდა შეუტიო ახედან და შეჭამო ნაწილ-ნაწილ რო корпус ან небесміერ загრძობილ ობიექტს гаნიერიდან არ უტევენ უტევენ მიწროდან ხოდა განვირიდან აზღوئვინ. ხოდა ახაც მოკეთ ეგ ხდება. აი ამ ადგილას თანან უკრაინელები უკვე მეხუთე დღეა ბრძოლები აქედან ამოყარეთო რუსებიო და გავყარეთო, იმიტომ რომ მანამდე ესე იყო რუსების პოზიციები და გავიდნენო და კლიშე უკაში უკვე შესულები არიან უკრაინელები გვაქვს ვიდეო მწკიცებულებები. აი ესე კლიშე უკა და აღებულია თავის თქიან ყველაფერი, ესეც აღებულია და ბრძოლა მიმდინარეობს აქ და იდეაში ესე უნდა გაგრძელდეს. ანუ ეხლა არის აი საჯარიმ მოედანში უკვე როშიგნით რო აი ხوارიკ მეការის მეការის ზონა თუ რა ქვია რა ვიცი იმას ხო ეს საჯარიმ ხო ხარ და აი აქ როა უკვე თამაში კარებთან ეს კარებია აი ეს ხდება ეხა კლიშე უკაში გოლამდე ჭიდაობა, მატაობა, რა ვიცი რაღაც დაარტყა მოიგერია დაარტყა მოიგერია და მეორე ვიღაცამ დაამატოს კიდე რა აი ეგ ეგ ამბავია აქ ხოდა უბრალოდ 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 ჩემრელი ჩემრელი აქ садатсадао და დანარჩენი კლიშევიკა არის გოლი ამის აღება причём ჩვენ შეგვიძლია даже დავაწესოთ მომოველში რაღაც ქულები ანუ აი бахмуტი ერთი გოლი ხო არ არის არა бахмуტი ერთი 10 გოლია რომელიც რუსეთმა ნელა გაშეყარა უკრაინის კარებში და ეს ანდრიუკა ერთი გოლია და თუ ანდრიუკა ერთი გოლია, კლიშევკა ორი გოლია, მაგრამ რაღა. ნუ, მაგრამ გავამართივოთ რა, თითო თითო რაღაცას ოფელი თითო გოლი იყოს და დიდი ქალაკი ხუთი რა, რა ვიცი, არ ვიცი. როგორც გინათ, ისე დათვალეთ. ხოდა მოკლედ აკ ცულებები ისეთი არაფერი არ არის. აკ ოდნაუ გადანაცულებებია. თუ ის მინც უყურებს ხოლმე გაახსენდება ეს აკ რა არის. მე ბერખીვgast. ხოდა ეხლა რუსეთის მხარეს ვილაპარაკოთ. ამ ტყეში და ტორსკესთან ვერ გაიციეს, მაგრამ სამაგიეროთ აი თქვენ თუ გახსოვთ, ორი დღის წინ ეს ამავიყო, აი ესე. სამი დღის წინ. მე რა იყო ერთი დღე ესეთი ამბავი, მე ეს იყო მე ორი დღე და ეხლა არის მე სამი დღე. ხოდა, ნამდვილად წინ მოს ასევე ხო მეტი მოძრობა არ არის და პირიქით მოძრობაც არის, მაგრამ მოკლედ რა ხდება არც ერთი გოლი არ შეუგდიათ. ანუ ეს არის საკუთარ მოედანზე და მოედანში შუაში მატაობა. არც არც არაფერს არ უახლ ანუ იმ დენად იმ დენად არაფერს არ იმუქრებიან კარებს არც არც რომ აი ესეთი საკუთარ მოედანზე რომ მოე მეკარებს გაუგორები. ხო ანუ რა ვიცი, ახლა რა უნდა აღებას? ხა როგორ უნდა დაიცვას უკრაინამ თેલી ყველაფერი ხო და ალბათ დაცواد გააც და სასახლებულ პუნქტებში причём, რომელიც დიდია, ეს თუ პატარა შეიძლება არც დანაშიგნი, მაგრამ აკაი ხევია მე მგონი, დგებიან და რა ვიცი, ეხა, ნუ რამდენი შეიძლება, აგერ ვიდეოებში ჩანს ხოლმე, რომ 3 კაცი და 5 კაცია მوريგე უკრაინელი იმ აპორნიგზე და გარბის რა, ეცოტას გაისტრიან, მერე გამოდიან და რა თქმა უნდა, აიიღებ თუ მოინდომებ, რაღაც წყეებს, სადღაც. ხოდა, აი რაღაც ესეთი შეგძნება, ანუ განა განა უმნიშვნელოა? აი ગઈკე ჩართვა გაგ მოედნიდან და განუ ეკითხებით რუსები რაშუებიან ორი თვის წინ. და პასუხობენ რომ არაფერს არ შუებიან, რავი, ბურთი არა, არა უღიათ რუსებს უკვე 10 წუთია უყურებთ უკრაინელები როგორ მოტაობენ. კაი. და ეხლა რეკავ ერთ თვეbi რომ აბა რა ხდება მოედანიზე და გეუბნები რომ არა, აი რაღაც ნახევარმცოა მაგა და უგორა, ნახევარმცოა სიმან გადააწოდა თავდასხმოს, სიმან დააბრუნა ბურთი უკან. მეორე რაღაც არ გაიხსნა არავين, გაუგორეს მეკარეს ბურთი, სიმან გააგორა წინ. ხოდა უნი მნიშვნელოა? ანუ შეტევის მზადებაა ეგ როგორ არა ხო? ანუ აი რაღაც შეიძლება ამას მოყვეს დიდი შეტევა ასეთ რაღაცას. აი ფეგბურჩი რო უყურებ, ასეთ გაგურება გამოგგორებს. შეიძლება აი ესე დარჩეს დროის გასა დროის გაყა გასაკაყვანა. ანუ რუსეთი ამას ცდილობს. აი ესე თქვენ თვითონ რო მიხტებით, რა საკეთებენ ხოლმე მასე ფეგბურტელაი ბურც რო აგორავებინ და კარებსი არ არტყამი. დრო გარა თუ თვითონ წაგებაში არიან, მაშინ რატო გაყავთ დროს უნდა იფიქროდა. თუ არადა ამასაკეთებს რუსეთი, რომ ცდილობს აქ შექმნას წნევა, აქეთა ფლანგზე მთლიანად. რომ უკრაინამ იქით არ შეუტიოს, რაც შეიძლება დიდხანს და დრო გავიდეს. მოვიდეს დამთარი. ხოდა აი ესეთი შეგნება მაქვს ამიტომ რა, ბურთის გორაობას ვხედავ. მოედანზე რუსებს აქვთ ბურთი და აგურავენ, რაც ადრე არ ხდებოდა, ცოტა ხნის წინ. მაგრამ ვერ ვხედავ Сажаримоში შესვლას. Айგიქაც, აკაც ერთადერთი ადგილი იყო ეს Новоселиპსკე, სადაც საჯარიმოში არიან რუსები შემოსული და მაინც აი ამდენი ხანია გაჩერდნენ. ანუ როგორც კი ამის აღება ყოველზე რთული, ყოველ ასახელული პუნქტზე აღება ყოველზე რთულია ასეთ ასეთ დროს. ხოდა როგორც კი მიადგენენ სერიოზულ ძინა ამდებობას გაჩერდნენ. უკვე გავიდა თვე, ხო, ამ Новоселиპსკესთან დგანან, რავი, არ ვიცი, გადაახდეთ ვიდრე 3 კვირა მაინც. ერთი პატარა სოფელია. მოწყვედილი ყველასგან არაფერი არ ასღუებს. მეორე სოფელი აი ეს ის ადგილი სადაც უკრაინელები უტევენ, ბევრად რთულია, გადაბმულია სოფლები ერთმანეთს. რაც თავისხრივე მაგაზე ეხა ცვილა ბულოში ცვილა პარაკი. ხოდა აკ თუ გახსოვთ რუსები აი ესე იყვნენ, ეხლა ამოიყრან აქედან და უკან გადავიდნენ. აქ არის აი რაღაც რა დაცვამ წაართ პრესინგი და ნახევარ დაცვამ, ნახევარ დაცვას წაართვა ბურთი. мара, sinaruntulshi akats <muchos> ari sakutar moedanze amataveben burts. ano ai es tqera, ra vitsi, ra und amtqis, ano arari sajarimo moedanshi tamashi. ai es ari imat moedanze gadaviden, es ari sajarimo moedanze. es ari goli. khoda ra vitsi, ai es eti situatsia ara. da, magram, ekha amas meore mkhina ro shevkhedot, tsota rusebis mkhridan rusetistvis შეკიბი სპონჩი რა, ანუ მე რა პრობლემა მაქვს უკრაინასთან, უკრაინის მოქმედებებთან. მე მესმის რატომაც აკეთებენ დაზურვისთვის ყოფილი სწორია, მაგრამ ზოგადად აიამის შეტევა ძალიან რთული იქნება. ძალიან დიდი შანსია, რომ ეს თითოეულმა ციხეს იმაგრემ რომელიღაცამ შეგაჭეროს ძალიან სერიოზულად. ამიტომ უკრაინის მხრიდან ის, რასაც რუსეთი აკეთებს, ის მათიობა უფრო გასაგები იქნებოდა, ანუ შინაარსობრივად აი როცა მოველოდი კონტრშეტევას, რაღაც ეგეც მოველოდი რა, რომ აბსოლუტურად цаリエლ ადგილას ხა აქ ხევია და შეიძლება რთულია და ყაფირი, მაგრამ ზოგადად დაიკიდეთ ცოტახარნი, ანუ აი აქეთ ციხესიმაგრე, აქეთ ციხესიმაგრე და აქეთ რაღაც ბანძი, რომ აი აქ იქნება გარღვევა, არც ერთ ქალაქზე არ წავა. არამედ შუაში. რაც ადვილი, ანუ აი აქ ხე სამკაცზე მეტი რუსი არ იქნება, ნუ, ვთქვათ, ათეული იქნება, ხუთი შეიძლება, ხუთი შეიძლება ათეული რომელ წაგაც დაზურვაში ზიან ძალიან შორშორს. იმიტომ რომ არაფერი არ ხდება ძალიან დიდი ხანია. და ძალიან ადვილი იქნება პირველი წარმატებების მიღწევა სანამ იქიდან დაიწევენ სირბილს რეზერვები და მიზანიც ეგარი რომ ისინი ამოძრაო და გაუმძადებელ პოზიციებზე შემოცვიდნენ. და შენ კიდე ამ დროს წინც წინცასვლა მოასწრო. ხო და ის რომ უკრაინა ყველაზე რთულ ადგილას უტევს, კი გოლები აქ მეტია, გოლე, სუ გოლს თდილობს, სუ გოლის შექმნას თდილობს. მაგრამ ურთულებს საქმეს და აძლიერებს რუსებს გადალაგების საშუალებას რა. აროცი აი ხო რა რაღაც კონკრეტევაზე დაგიჭერენ ქვია მაგას ფეგურჩი თუ რა ქვია აი სურუ საჯარიმოში ცდილობ რაღაცეებს და უფრო რთულიც არის და უფრო მეტი შანსია რომ თუდად წაგვივიდეს ამბავი ვიდრე კარგად მოამზადო გარემო შეტევა. ხო და ამიტომ არის რომ ихла асет дрос ай ორი ორი პრობლემა მაქვს რა менტალურ ანუ რატო ახო რა არა გავცე პასუხი რატო ა��ეთებს უკრაინას ამას იმიტომ რომ გზები უნდა ანუ იქ მინდორში შესულა ის რასაც რუსები იგზებით ა��ეთებენ ძალიან უперспекტივოა კი შედა აბრუნოთ რუსების მხარეს ანუ აქ შესვლა ძალიან უперспекტივოა იმიტომ რომ ძალიან ძნელია ამ ჯგუდა ჯგუფების მომარაგება საერთოდ اكيدან und რა თქმა უნდა საკმარისად ნორმალური გზები იყო და ნორმალური გზები თუ შეχεდავთ აქ არ არის რომ რამენერად აქ რო შემოვიდეს ეხლა რაღაც ტანკები შეიარაღება რაღაც არტილერია რო შემოიყვანო რაღაცნაერთ უნდა მოაцоદો ტყუაწამალი და არც ერთი გზა არ არის სქე მსხვილი და კარგად გამავალი რომ მოაцоદો რაც ტყის გზებით ანгайვილი ან ვერგაივილი ერთი გაწੁੰდება და მოგიწდა ეს ხალხი და მომარაგება აღარ gaxს და ამის გამო ესეთ ადგილებში მოგიწევთ მოწინავე მომარაგების საწყოფების მოწproba <laughs> როცა კი ამ ინდია როცა რაღაცა რააცა და მე რეის საწყოფები მთლიანად ფეთქდება და მთელკე პრობლემებია მოკეთ ამიტომ ვერ ვხედავ მე აქ პერსპექტივას ესეთ ცოტ-ცოტას მოჭამ მოჭამ რაღაცებს აიღებ მაგრამ რაც უფრო გაწდები შენი მომარაგების ხაზს რომელიც ამ შემთხვევაში აქ არის უფრო გაგიჭirdება მაგრამ აი ეს რუკაზე გამოჩნდა რა, ანუ მატაობა ჩანს გამეორებებ ზე ლამაზი მატაობებია. ხო და აქ კიდე უკრაინა რასაც აკეთებს, მოუყვება ძირითად ტრასებს. აქაც აქაც და აქაც. ნუ ეს ნუ ტრასა ძან და დაჭიმულადნა თქო მე, მაგრამ რაც არის არის. ხოდა აქაც რაღაც მატებები აქვს უკრაინას, მაგირუკას თქვენ თვითონაც შეგიძლიათ ხომ შეიძლება და შეხედოთ დღის განმავლობაში რუკას და პეტренкоს Telegram-ში გამოიძერეთ იქスクリーンშოტებს აკეთებს, რა დაამატა, შუაზე გაიყო ფილატ ხატავს ხომ მეიყო და ეხლა არისო და ძალიან ინფორმატიულია. ანუ უკრაინას ამ ერთ დღის განმავლობაში ყველა მიშლოვან მიმართულებაზე კონდა წინსვლა და ყველგან საჯარო მომოიდანში შესვლა გააკეთეს, მაგრამ ამას მშუბა არა აქვს დაზერვებია, მშუბა არა აქვს. აუ თუ დატოებენ რუსები ხო გამიშობა აქ იმხრივ რომ აა ინფორმაციას იძლება იმის შესახებ როგორ წევს რუსეთი ძინავ დაბებობას ანუ ვერ მაგრამ ეს არ არ შეიძლება გაჯერებულიო თგავარ არ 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 არც დაწቀბულა მსგავსი რომ უთქვათ რა დაიწყო მოსამზადებელი სამუშაო და მე რაიყინა და ეხლა არის იმ დინარებში დაბრძელო მოქმედები ხო და მივიდი რა თამაში აი ეს შევიდეს საჯაროში შევიდეს საჯაროში მაგრამ ეს არ არის ის შტუმზე გადასვლა რაც ფეგბურჩიციციტი რა არის შტუმზე გადასვლა ხოდა ამიტომ არის რომ მეores مخრივ მე ველოდები რომ რა ანუ ორი ვარიანტი აქვს უკრაინას კარგი რა შეიძლება გააკეთე შეიძლება არაფერი არ გააკეთო შეიძლება ჩაფლავო და ჩავიჯვიდი და შემდეგ ძალს ველოდები და არ ვიცი რა იქნება და ყველაფერი შეიძლება აბსოლუტურად არ გამორიცხოთ მაგრამ მე რასაც ველოდები რომ არის რომ სადაც არაფერი მოძრაობა არ გააკეთა უკრაინამ არადა კარგი გზებია ადრე ადრე მოუნიშნეს ადგილი დაიმახსოვრეთ თქო რა შესაძლოა რომ მან სურპრიზი მზადდე, ანუ ასეთი ასეთ სიტუაციაში ხდება ხოლმე ასე, რომ ან მზადდება სურპრიზი იმ იმართულებაზე, სადაც შეტევა ჯერ არ ყოფილა. ეს სურპრიზი, ისევ პრობლემატურია, ისევ ციხეს იმაგრებია ამ გზის გასვრი. ეს სურპრიზი სავარაუდოდ უნდა გათვლილი იყოს ისე, რომ უნდა წამოვიდეს შეტევა არ აიქიდან, სადაც ციხეს იმაგრებია, ანუ ესე კი არ უნდა შემოყვე. სტორია ლოგიკა ასეა. უნდა გათვალო რამ სიღრმეზე გეყოფა მომარაგება, შეუტიო არ აძნელად მოსამარაგებელი მხრიდან, ოღონდ გზისკენ. და ჩანაფიქრი არイმაში რომ ეს გზა ჩაიგდო ხელში და მერე შემოიყარ მომარაგებას, ოღონდ ძნელი იქნება ამათი ჩაგდება, უნდა დაარწმუნო ამიტომ ალბათ ორი მხრიდან, რასაც ეს პინცერი უნდა გააკეთო, რომ ორი მხრიდან შეავიწროო ესენი, გავიდენ ეს გზა დაგიწოვონ და შეძლებენ მომარაგებას, მერე მოიყარო. მოკლედ, ანუ ასეთ დროს მართლა ахет ки არуна შეუტიო საისეთი მიმართულებიდან რომელიც სადაც სატო ციხე სიმაგრეები არ არის unda akhet sheuṭio ro gzamochra ta mere imgzit moimarago tavi khoda erti varianty moqlet ukrainas aks egro moulodnel im mimartuloba da sadats aravinshi aṭuqa saidanad nelnela gažona rezervuema sva mimartulebebit anu როცა იგაუჭირათ. ამას უნდა უყურებდეთ ეს ახლა უკრაინა იდეაში, ამას უნდა მშუობდეთ, რომ აქ რო გამწოვება, აქ აქ რო გამწოვება, აქ აქ რო გამწოვება აქ. რამდენი რეზერვები, ანუ ჯერ რეზერვები რაღაც აქედან წამოვიდოდა და მეერეთუ დააკლდათ აქედან წამოვიდოდა და რასაც ხედავთ არის რომ მაგარი აზელილია, ამას ადასტურებს რუსი გენერლებიც. მაგარი აზელილია, შენ აერთები, ანუ ბატალიონი კი აღარ გადაყავთ, თითოე თოცეული მიყავთ და რაღაცები მიყავთ რა. შესებათ და იმ ბატალიონები მაგრებიან და არანაირი შეტახმებაზე ლაპარაკი აღარ არის შეტახმებულობაზე. ხო და ამიტომ ერთი ვარიანტი ეგ არის რომ დაელოდოს და კონდეს რამე სადაზრო ინფორმაცია საიდან წავიდა რეზერვები, პატარ-პატარა ჯგუფები ყოფში დასუსტებული არა რაღაც ათეულები, რაღაც აღარ დგანან, სადაც უნდა იდგნენ. და იქ გააკეთო მოვლოდნელი შეტევა და ჩანაფიქში შეტევა არა მიმდევრობით ციხე სიმაგრეების არამედ გვერდიდან ჩანაფიქში, რა ვიცი, ნახოთ თეორია ასე ყാണ്ახობს და მეორე ვარიანტი არის რომ პირიქით, ანუ აქ ამ ბრძოლებში გამოჩდეს რომ სადღაცას გაწყვეტაზეა რომელიღაცა დაცვა, იმდენი артиლერია მოხვდა, იმდენი წინსლა, იმდენი წინსლა და მე რაღაც მომენტში უნდა გავაკეთო შევარდნა, ოღონდ ისევ მე აი აქ ესე გავაკეთებდი, ანუ ეს არის სიგიჟე. სამხედრო ტოზას არის. ანუ ა მე ისმის რომ ესე უფრო ადვილია მომარაგება ადული, რაღაცები ადული, მაგრამ ნუ სიგიჟე, ანუ ძალიან გაჭიროები შეჩქმნა საკუთარი თავისთვის. აი ეს უფრო რეალურად მე, ანუ მე ლიчна მე რომ მამას ვგეგმავდე, ასე დაგვგეგმავდი. ну есть шельбасе и вопрос, такма он да есть шельбасе и вопрос, амазе αρლაპარაკოთ, რო კონკრეტული ფორმა რა არის, მაგრამ ამ გზას არ შემოუყვებოდი, ამას ვამბობ. გასაგებია, რომ მომარაგება გჭირდება, მაგრამ არის დიდი منزلი არ არის, რომ მომარაგება იმ თლათ ვერ გააკეთო და აქედანაც მოწდება артиллеריה რა. მიუხედავად იმისა, რომ მომარაგება მომენტ უკვე იქ არის და ცოტა გაწელილია ეს ყველაფერი და ეგრე მარტივად არ არის და ყველაფერი და ყველაფერი, ამიტომ ეს ნოვოდონეცკი საჭირო იყო და რატო დატოვა ეს რუს უკრაინელებმა ვერ გავიგე და რაღაცეები, მაგრამ აა აი ხა კარავინარ არის ანუ რუსები აი აქედან წერენ ვიდეოებს რომ შერბიანი გამორბიან ხოდა ეთყობა ძალიან უცოდა დაცვადია რაღაცა ადგილზე რო ხარ ბევრად გასაგებია რატომ არ რატომ გამოვიდა ეს ხოდა ზოგადად ამას ჯობია აქეთიკიდან შეკრა ოღონდ არც ისე შორი მანძილიდან რომ ამათი მომარაგება იმ მეორე ხარისხოვანი გზებით გაკეთებადი იყოს და წვიმების რაღაცა დიდი წვიმის მოვარდნამდე და იმ გზების პოლნისაფუჭებამდე მოახერხო ამ გზამდე მოსვლა და ამისი მოყვეთა დოშე სამიშად მე რე ამ გზის გახსნა და მომარაგების აღდგენა. მე ფრონტი უნდა გაასწორო, მე იგივე უნდა გაიმეორო. ამას უნდა ხედავდეთ შეტევა რომ იმდინარეობდეს. ასემ რა ვიცი თეორია ასო კარнахობს. სხვანაირად უარეს შუშები შენ ის რასაც ეხლა უკრაინა შუება რო ეს ნაბიჯი გადავდგი, მივეცი საშუალება დაიხიონ ახალი დაცვა გააკეთონ. მე ნაბიჯი გადავდგი, მივეცი საშუალება ახალი დაცვა გააკეთონ, არის თვითკვლობა. ჯერ შეიძლება ტიдроში გეწელება, მერე ტყვილა აძლევს საშუალებას რომ გამაგდენ, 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 გამაგდენ და რაც შეიძლება მეტი დაგაკლონ და რაც შეიძლება იმენა საკუთარ პадნუშკას უდებ საკუთარ თავს. ანუ შეტევა ასე არკეთე, კარგი დაზურვა ასე კეთდება, კარგი რაღაც ბზოლა დააზურვით მოწინაამდეგის მოთელვაა საპოზიციების გამოვლა, ყველაფერი კეთდება, ოკეი, ესე შეიძლება. მაგრამ თუ შეტევა რო დაიწყება, ისიც ეს იქნება, მაშინ რაღაც რაღაც ვერ გაი, ანუ შეიძლება რომ მანაც ხდება ხოლმე ბევრი რამე ხა კახა და ვიღაცები გამოკრიტიკებენ ეგ ეგრე არ არის ამერიკაში და იgekma რაღაცებიო ამერიკაში და იgekma ეგეც ხანდახან ძალიან ცუ ანუ გააჩნია რა იმათ რა სადაზურო მონაცემებით რა გამოიგონეს ვითომ რა გამოუვათ და მე რე მოცინააღده ეს ხო არ ძინავს რა და ამიტომ ის ძველი კონვენციული ტაქტიკებიც ყვილა არ არის მოგონილი იმიტომა მოგონილი რომ ბევრად უფრო მეტი შანსია რომ გამამართლოს საბოლოოდ long termში და დიდ მასტაბში რო ასე გამოყოლას და გარისკვას და ტი კი შეიძლება გავარდეს შეიძლება იცი რო აქ არ არყენია შეიძლება დააზურვა gak შეიძლება მომარაგებას ასე ჭirdება შეიძლება და ნაფიქრი gak რო აი აქ თუ ჰაიმარსი დავაყენეთ რაღაცას ურტყამ და ამიტომ აი ეს ისე ძაან გჭirdება რო ყველაფერი დაანჩენინ სულ ერთია დროის და cargo არ გვინდა მეორე მიზეზი შეიძლება იყოს რატო გამოუყვექსას და არ წამოხვიდე პინცერით აქეთი კიდან მაგრამ ჯამში განმეორებითად ასე ეკეთე ერთგან შეიძლება კაი ასეкна რაღაცის გამო და ზოგადად ასე არ შუებიან, არასოდეს არ შუებოდენ, ესე არ უნდაкна, იმიტომ რომ ყოველთვის დაנקარგები ბერუგაკ დროში შეიძლება და მოცინავდეგის აძლევს შანსს გადაიწიოს უკან და მაგდეს გადაიწიოს უკან, და მაგდეს გადაიწიოს უკან, და შენ თვითონ იფუჭებს საქმეს. ხოდა ყოველთვის ჯობია რომ რაღაცა გასარღვევი იპოვო, გასარღვევი იპოვო, შეკრა და ეს ამათი მთელი გამზადებული პოზიციები ერთბაშად მოხდეს ალყაში. ასე არის ხომ მე ყველაზე ეკონომიური. რა ის ნახოთ რა იქნება. მე ორი ვილაპარაკე ვიცი, მაგრამ ასე, რა ვი თეორიაზე უნდა ვილაპარაკო, თქო ვიფიქრე და არა ამ კლიშე უკასთან ნარჯუნი გადავიდნენ მარცხი ხაცა ეს კლიშე უკასთან გადასვლა ძალიან მნიშვნელ, ანუ აი ეს რაც მოხდა გუშინდელი ძალიან მნიშვნელოვანი არის კლიშე უკას ასაღებად და გოლის გასატანად. საჯარო მომོ་იდანში შევიდნენ კარგად. იმედია იმედია